ისევ განათლების საკითხებზე. Მოგესალმებით ჩვენო ძვირფასო რადიო მსმენელებო, ჟურნალისტი ნინო დათოკიშვილი. ზოგადად ჩვენ დღეს ბევრს საუბრობთ ხოლმე განათლების ხარისხის გაუმჯობესებაზე და ბუნებრივია რომ გსურს უფრო მეტი შევიტყოთ, გვესაჭიროება მეტი ინფორმაცია იმაზე თუ რას აკეთებს განათლების და მეცნიერების სამინისტრო ან განათლების ხარისხის განვითარების ეროვნული ცენტრი ამ კუთხით. Da ეს აუცილებელია მართლაც, იმიტომ რომ სტუდენტები, ან თუნდაც მათი მშობლები კმაყოფილნი უნდა იყვნენ განათლების ხარისხით. Სწორედ ამ თემას ეთმობა ჩვენი დღევანდელი გადაცემა, სტუმრად მობრძანება გითხოვეთ საჯარო სამართლის იურიდიული პირის განათლების ხარისხის განვითარების ეროვნული ცენტრის უმაღლესი განათლების ხარისხის კონსულტანტს ქალბატონ ნინო რუხაძეს. Აქვე მეგობრებო შეგახსენებთ ჩვენი პირდაპირი ეთერის ტელეფონის ნომრებს 240-91-92 ან 240-92-92. შეგიძლიათ დაგვირეკოთ, გაგვიზიაროთ თქვენი მოსაზრებები, რომლებიც ჩვენთვის მუდამ ფასეული გახლავთ. თუ სურვილი ძლიერია, საქმეც უნდა გამოდიოდეს. ილია ჭავჭავაძე. Ნინო, მოგესალმებით და პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ სტუდიაში მობრძანებისთვის. მოგესალმებით და დიდი მადლობა მინდა გითხრათ ცენტრის სახელით, განათლების ხარისხის განვითარების ეროვნული ცენტრის სახელით, რომ საშუალება მოგვეცით ანგარიში ჩავაბაროთ საზოგადოებას ჩვენი საქმიანობის შესახებ და იმ გეგმების თაობაზე, რომლებსაც ახლო მომავალში ვაპირებთ რომ განვახორციელოთ. დიდი მადლობა პირიქით. თქვენ კიდევ ერთხელ და მე მინდა აქვე შევახსენო ჩვენს რადიო მსმენელებს, ვინაიდან სწორედ აი ამ კითხების ირგვლივ წარიმართება დღეს ჩვენი საუბარი, ასოცირების შეთანხმების გათვალისწინებული რეკომენდაციების შესრულების უზრუნველსაყოფად უმაღლესი განათლების ევროპულ სივრცეში საქართველოს შემდგომი ინტეგრაციის ხელშეწყობისა და ევროპული უმაღლესი განათლების სივრცის ხარისხის უზრუნველყოფის სტანდარტებსა და სახელმძღვანელო პრინციპებთან ჰარმონიზაციის მიზნით განათლების ხარისხის განვითარების შესახებ საქართველოს კანონში 2016 წლის 19 ფებერვალს განხორციელდა ცვლილებები. აი მაგალითად ერთ-ერთი ცვლილება, რომ შეიცვალა უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებების ავტორიზაციის სტანდარტების ჩამონათვალი. იქნებ სწორედ სტანდარტებით დაგვეწყო ქალბატონ ნინო, ვინაიდან სწორედ ამ სტანდარტების დახვეწა და შემდგომ გამოყენება უკვე 2017 წლიდან დანერგვა უზრუნველყოფს შემდგომში ჩვენი სტუდენტების განათლების ხარისხის ამაღლებას. დიდი მადლობა. მადლობა რომ ამ ძალიან მნიშვნელოვანი თემით იწყებთ საუბარს. უპირველეს ყოვლისა მინდა მოგახსენოთ, რომ უმაღლესი განათლების სფეროში ჩვენი ცენტრი, განათლების ხარისხის განვითარების ეროვნული ცენტრი, გადადის საქმიანობის ახალ ეტაპზე. და ამ ეტაპზე ჩვენი სტრატეგიული მიზანი არის უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებების განვითარების ახალ საფეხურზე აყვანა. ამ მიმართულებით ერთ-ერთი ჩვენი მთავარი ინიციატივა არის უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებების ავტორიზაციის პროცედურის რეფორმირება. სწორედ აი ამ რეფორმირების მიზნით შემუშავდა ავტორიზაციის ახალი სტანდარტები. მაყურებლისთვის გასაგები რომ იყოს ორი სიტყვით ვიტყვი რომ ავტორიზაცია ეს არის პროცედურა რომლის ფარგლებშიც დგინდება თუ რამდენად აკმაყოფილებს ესა თუ ის უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულება სახელმწიფოს მიერ დადგენილ სტანდარტებს და სწორედ აი ამ პროცედურის საფუძველზე წყდება საკითხი მიენიჭოს თუ არ მიენიჭოს დაწესებულებას საგანმანათლებლო საქმიანობის განხორციელების უფლება. ჩვენი ინიციატივით, ცენტრის ინიციატივით და ჩვენს მიერ შემუშავებული პროექტის საფუძველზე სახელმწიფომ დაადგინა ავტორიზაციის ახალი სტანდარტები. კერძოდ კი 2016 წლის თებერვალში საქართველოს პარლამენტმა შეიტანა ცვლილებები განათლების ხარისხის განვითარების კანონში და
Ավտորիզացիայի դրես մոգմենտի սամի ստանդարտից նացլոտ դա ադգինը շույդի ախալի ստանդարտի։ Այս ստանդարտեպի մոյիցավս ումաղլիսի սագան մանատրելոդած է սեպուլեպիս միսի աստա ստրատեգի ուլգանվիտարեպաս, միս ստրուկտուրուլ օրգանիզացիոյ ստրուկտուրաս դա մարդուաս, սագան մանատրելո պրոգրամեպս, պերսոնալս, ստուդենտեպս դա մատիմ խարդաճերիս խոնիս ձիեպեպս, կլևաս, գանվիտարեպաս շեմոք մեդեպից Սաքմյանուբաս, դա բոլոս ես արիս մատերիալուրի ինպորմացիուլի, սա ինպորմացիու դա պինասուրի ռեսուրսեպի։ Ես արիս եսեգի իս ախալի թամասամ, ռոմլսաց ացեսեպս սախեմցիպո ու մաղլիսի սագանանդլելո դացեսեպուլ է բեպիստույս, դա ես արիս սակմահոտ մաղալի թամասամ, Այ մաղալի ռոմարիս թամասը աբատ բունեբրիվ ոտիտոն ումաղլեսի սագամտլբլու դացես է բուլեպեպիս խենձմանել էպից աբատ պերսոնալինց ծոտ արիղոս է ձնելա տիղեբ են խոմեսի ախլև շենխովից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 
არა იყო ეს ვადა ბუნებრივია თვითონ მათთვის კარგია უმაღლესი სასწავლებლებისთვის მაგრამ აი რამდენად მათ სასიკეთოდ იცვლება ეს ეს არის საინტერესო იმიტომ რომ თამასო რო იწევა ბუნებრივია მოთხოვნაც უფრო მეტი გაჩნდება ხო მაგრამ ჩვენ ისიც შევახსენოთ ცნობიერებს რომ იქნება 2017 წლიდან ვინაიდან ეხა ეს სტანდარტები ზოგადად კი არსებობს მაგრამ მაინც არის უფრო დამუშავების პროცესში სანამ დაინერგება ხო ალბათ ეს სტანდარტები ახალი სტანდარტები ძალაში შევა სექტემბერში და ახლა არის შექმნილი უწყებათა შორის საპროექტო ჯგუფი რომელიც მუშაობს ამ სტანდარტების ჩაშლაზე განმარტებაზე განრწობაზე და უკვე 2017 წელს უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებები, რომლებსაც უწევთ ავტორიზაცია, ავტორიზაციის პროცედურას გაივლიან სწორედ აი ამ ახალი სტანდარტებით. ჩვენ გვაქვს იმედი, რომ ეს ახალი სტანდარტები უზრუნველყოფს ავტორიზაციას არ როგორც ესეთი ფორმალური შემოწმების ჩატარებას, არამედ როგორც შინაარსზე და შედეგზე ორიენტირებული პროცედურის ჩატარებას. რაც საბოლოო ჯამში შედეგი კი საბოლოო ჯამში უნდა იყოს უმაღლესი საგანმანათლებლო სივრცეში, უმაღლესი საგანმანათლებლო სივრცეში. სტუდენტებზე ორიენტირებული უნივერსიტეტების, სასწავლო უნივერსიტეტების და კოლეჯების დაშვება. გასაგებია, აი რა პროცედურული ცვლილებები იქნება? პროცედურული ცვლილებები არის შემდეგი გაიზარდა როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ ავტორიზაციის ვადა ადრე იყო ადრე 5 წლით ენიჭებოდა საგანმანათლებლო დაწესებულებას ავტორიზაცია ცვლილებების შედეგად გაიზარდა 6 წლამდე ეს ვადა გარდა ამისა გაიზარდა აკრედიტაციის ვადები აკრედიტაცია ადრე იყო 6 წლიანი დღეს იქნება ცვლილებების შედეგად უკვე ცვლილებების ძალაში შესვლის შედეგად იქნება 7 წელი. შეიცვალა ასევე ადმინისტრაციული წარმოების ვადები, ანუ ავტორიზაციის წარმოების ვადები, ადრე იყო 3 თვიანი პროცედურა, დღეს იქნება უკვე ცვლილებების შედეგად უბრალოდ 6 თვიანი პროცედურა. რაც რასაკვირველია, ისევ და ისევ ემსახურება იმ მიზანს, რომ ავტორიზაცია არ ატარებდეს რაღაც ფორმალური შემოწმების ხასიათს და იყოს მართლა შინაარსზე და შედეგზე ორიენტირებული. პროცედურა, რაც რასაკვირველია, მოითხოვს იმას, რომ ეს დროში უფრო იყოს საფუძვლიანი შემოწმება რო განხორციელდეს. რასაკვირველია, ეს მოითხოვს დროში უფრო მეტ დროს. ჩვენი ექსპერტებისთვის უფრო საფუძვლიანად საქმის შესწავლის და თვითონ საგანმანათლებლო დაწესებულებებისთვისაც უკეთესად მომზადების ამ პროცესში. ამ სტანდარტების მომზადებამდე ალბათ გარკვეული ანკვლევები იყო ან შეხვედრები იყო, ხო? და უშოთ თუ იქნება გათვალისწინებული ამ სტანდარტებში კონკრეტულად მათი სურვილები და მათი მოთხოვნები. პირველ რიგში, როდესაც ჩვენ ჩაუშვით ეს პროცესი, ანუ აი ავტორიზაციის რეფორმირების პროცესი, ჩვენ რასაკვირველია პირველ რიგში შევისწავლეთ ის საუკეთესო ევროპული პრაქტიკა და საუკეთესო ევროპული ტენდენციები, რომელიც არსებობს უმაღლესი განათლების ხარისხის უზრუნველყოფის სფეროში.
ჩვენ ეს შეიძლება რო ვთქვა ერთი რაღაც ტენდენცია მაინც დავასახელოთ და ერთგვარად პარალელი გავავლოთ რაც ის კარგია და ჩვენთან არ არის აი ესეთი ჩვენი მსმენელებისთვისაც რო იყოს გასაგები ვთქვათ აი თვითონ რა გამოიკვეთა შესწავლის პროცესში ან რა გვაკლდა ჩვენ აი იგივე სტანდარტების შემუშავებას ეს უძღოდა ალბათ წინ აი ეს ყოველ შემთხვევაში ასე მგონია რაც ესე იგი აკლდა ჩვენ ავტორიზაციის პროცედურას ვიდრე ცვლილებები განხორციელდებოდა კანონმდებლობაში ეს იყო სწორედ ის რომ ავტორიზაცია არ იძლეოდა საფუძვლიანი შინაარსობრივი შესწავლის და შემოწმების შესაძლებლობას და არ იყო შედეგზე ორიენტირებული პროცედურა და ჩვენ აი სწორედ აი ამ ახალი სტანდარტების ძალით იმედი გვაქვს რომ აი ეს ხარვეზი გამოსწორდება და იმედი გვაქვს რომ ეს სტანდარტები საშუალებას მოგცემს რომ ჩვენ ბაზარზე უმაღლესი განათლების ბაზარზე აღარ არსებობდეს სუსტი უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებები აი ძალიან საინტერესო თავისთავად ეს სტანდარტები მე რადიოსულის ჩვენ პირდაპირ ეთერის ტელეფონებს შევახსენებ და შემდეგ გავაცნობ ამ სტანდარტებს 240/91/92 ან 240/92/92 განათლება სწავლა ცოდნა აი ერთადერთი საშუალება რომელსაც შეუძლია წამალი დასდოს ჩვენს ცხოვრებას. ილია ჭავჭავაძე. ესე იგი, აქ აღნიშნულია, რომ რამდენიმეს ჩამოთვლიდან თქვენ უკვე ბრძანეთ, არის სტუდენტებს და მათი მხარდაჭერის ღონისძიებებს, ალბათ ეს მნიშვნელოვანი სტანდარტი იქნება და არეგულირებს კვლევას, განვითარებას ან სხვა შემოქმედებით საქმიანობას. და აი ისიც არის აქ აღნიშნული ასეთი სახის სტანდარტების ჩამოყალიბებას, მაგალითად სტუდენტზე ორიენტირებულ სწავლას, სწავლების პროცესის ხელშეწყობას პირდაპირ მოითხოვსო ევროპის უმაღლესი განათლების ახალი სტანდარტები და სახელმძღვანელო პრინციპები. ანუ თქვენ როდესაც ეს ყველაფერი გაანალიზეთ, როდესაც სტანდარტების შექმნაზე და შემდეგ მუში უკვე დანერგვაზე იწყებთ თქვათ საუბარს და ქმედებას, ალბათ რაღაც გაითვალისწინეთ უცხოელი ექსპერტების აზრი და თქვენს აღნიშნეთ კიდეც, თუმცა აი მაინც უფრო კარგად რომ იყოს ნათელი რომ იყოს ჩვენი მენელისტვის, აი როგორ შეარჩიეთ ეს ექსპერტები რა ნიშნით, თუ როგორ არის ეს თვითონ ეს პროცესი, როგორ მიდის ხოლმე და გარდა ამისა აი კონკრეტულად თუ მოერგება შემდეგი სტანდარტი ჩვენს ქართულ სინამდვილეს ან რით გამოიჩინეს მათ თავის ქვეყანაში უმაღლესი განათლების თქვათ იგივე ექსპერტობის კუთხით. მინდა გითხრათ რომ აი უშუალოდ ამ ახალი სტანდარტების შემუშავების პროცესში ჩვენ უცხოელი ექსპერტები ჯერჯერობით ჩვენ ამას ვგეგმავთ, მაგრამ ჯერჯერობით არ ჩაგვირთია. ჩვენ ესე იგი როგორც გითხარით, ჩვენით შევისწავლეთ და გავაანალიზეთ ეს ტენდენციები, უახლესი ტენდენციები რაც არსებობს უმაღლესი განათლების ხარისხის უზრუნველყოფის სფეროში ევროპის კონტინენტზე და შემდეგ უკვე ჩვენ შევხვდით საგანმანათლებლო დაწესებულებებს და გავაცანით ჩვენი ხედვა ავტორიზაციის და აკრედიტაციის რეფორმირებასთან დაკავშირებით. ჩვენ ჩავატარეთ გასული წლის ნოემბერში კონფერენცია კობულეთში, რომელსაც ესწრებოდა საქართველოში მოქმედი ყველა უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულების წარმომადგენელი და მათგან მოვისმინეთ, რა მოლოდინი აქვთ მათ, რა სურვილები აქვთ მათ, რა რეკომენდაციები აქვთ მათ ავტორიზაციის და აკრედიტაციის პროცესის დახვეწასთან და გაუმჯობესებასთან დაკავშირებით. აი ამ ჩვენ მიერ ჩატარებული კვლევის და ანალიზის და აგრეთვე აი ამ უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებების წარმომადგენლებისგან ესე ვთქვათ ფიდბექის მოსმენის საფუძველზე ჩვენ სწორედ ესე იგი შევიმუშავეთ აი ამ ავტორიზაციის ახალი სტანდარტები რომლებიც მე უკვე წარუდგინეთ განათლების სამინისტრომ და განათლების სამინისტროს და შემდეგ უკვე ესე იგი შევედით პარლამენტში საკანონმდებლო ინიციატივით. აი ამ საკანონმდებლო ინიციატივის შედეგად მოხდა მე სწორედ აი ამ ახალი სტანდარტების დადგენა კანონით.
կանոնի սախե միենիջա։ Հաչի խեպա ուծխոյլ էքսպերտեպս, ուծխոյլի էքսպերտեպի չույն չավտավ թմատահությի լվլատ ամ պրոցեսի վրոդեսացուկ է, չույն թիտոն սրուլը դավասրուլ էպտ մուշավաս ամ ավտորիզացի ստանդարտեպիս դետալուրատ չաշլազ է, Նոգործ գիտխարից չույն տան արսևոպս ուկ է սա պրոյեկտոչ գուպի ռոմելից համաս է մուշավց, ռոտեսաց չույն այամ պրոցես դավաս ռուլևց, չույն այուցիլ է բլատ գադավցեմտ այամ չույն ծինադադեպեպս, դա չույն խետվաս այամ ստանդարդ էպտան դակավ շիրեպիտ, ուծ խոյալ էքսպերտեպս, ուծ էվրոպուլ սա ակրետիտացիո սա ագենտոյպս, դա այուցիլոբատ մովիսմենտ մատ շեխեդուլ էպս, մատ ռեկոմենդացի էպս, դա գավիվլիտ մատտան կոնսուլտացի էպս, գարդամիս ամին դա գիտխրատրոմ չույն էքսպերտ էպիս չարտված գեգմավտ, չույն սակմիանուպաշի սխակ ու տխիտաց, կերծոտ չույն գույն դա ուշուալոտ ավտորիզացիս դա ակրետիտացիս պրոցեսի, չույն բազա Սարդաշորիսո էքսպերտապիս ռոմելից մոյիցավս որաս ոծ մաղալ գալիպիցի ուր Սարդաշորիսո էքսպերտս, դախլովից արմոտ գենարո շեգիք նա թիմազը դուրա գալիպիկացիս էքսպերտապս զիարիսավով, բարի գետգետրոմ սուլ է խլախանց մանգալիտատ մի վետ տախմոբա էսպանետիս պարլամենտիս ծևրիսկան, յուրիստիսկան, ռոմելից արիս էսպանետիս պարլամենտիս էրտերթի կոմիտետիս թավջտոմարի դա իմավ դրողլատ էրտերթի էսպանուրի ունիվերստետիս պրոպեսորի, իսկ ման տախմոբա գանաց ումաղլիս սագանանցրելու դացես է բուլեպեպշի, շիա պասոս մատի պրոգրամեպի, դադոս տավիսի դասկնա շեխե դուլեպեպի, միստես կոնսուլտացի էպի դա ռեկոմենդացի էպի թորոգոր շեից լեպա մատի պրոգրամեպիս գաղում ճոբեսե� Եսետի էքսպերտի կոս դալիան բևրի, առերթի էքսպերտի կոս ռոմելից մուշավով դարոգործ գանատրեպիս մինիստրի, խոպիլի գանատրեպիս մինիստրի, թավիս կոյկ անաշի արիս մրջևելի, պրեզիդենտիս, թավրոբիս ամումաղլեսի գանատ Երովնուլ դոնեզ է, այս չույնտուսը ձալիան սա ինտերեսու արիտ, ռոգոր գամարդ լեպս ես, չույն ամ պրոցեսը ձալիան դի դիմեց վամխարեպտ, դա պիքրոպտրոմ չույնի խետույթ, այս ամանունդը շեիտանոս ումաղլիս գանատլեպաշի ես պոզիտիվորի խարիսխոբիրի կատատեղա, մադրամ, վայվելոդ էպիտ է խայի չույնց գա ինտերեսեպս ռիալուրատ ես խոլապերի ռոգորի միշավաց։ Հատկեն ձալիան բերս մուշավովց, դա գիտև ռամին դա գիտխով, թույթոն ստուդենց Դա, թյտան ստուդենտ էպիտում մոնացիլով են համեք ուտխի թամ պրոցեսի անու գամուկ իտխատու, այդու ռավիցայի ռավունդատ մատ թու վիցիտ ես, անդարդ էպիս շեմ ուշավ, թու մոմոլ շի ես դագեք միլի ու պրոշեն խոյդրեպի ուտկատ այսետ մաղալ կալիպիցի ուր էքսպերտ էպտան էրթատ։ Դա միղոն մոնացելով այուն դա միղոն ստուդենտ էպտան։ Այսիտ նեպա այլազեք արգի։ Իմի տոմրով ստուդենտիս կան խշիրատ կամի գերով այը վերջ ավլոպիս էր ոգործ մի դա մեզ խաս բելոդեպոտի դա սխարամ աղմոչ դա նուր ավիցի ինդիվիդուալուրի ավոյլ ստուդենտից ավբաց դա ավոյլ ավոմաղլի սաստավելսաց Սմենի է խոմերում է, այդ պրոպեսիու գանտլպածուկ ահարամբով են իտի տամաս ես արիս սա ինտերեսում, պրոպեսիուլի ստուդենտ է բիրոցած մոտի են խոմ է չու են տան ձալի ենք մաղոպիլ է բիարի են, նու ապտրաղացաշ
სამინისტრომაც უფრო უნდა აიმაღლოს მეტად იმიჯი საზოგადოებაში, თუნდაც აი მუდმივი ურთიერთობით, თუნდაც მათთვის ყოველწუთას ინფორმაციის მიწოდებით, თუმცა ეს არ აკლიათ, მაგრამ რაღაც შეხვედრებით, რა ვიცი, ჩემი წარმოდგენა ასეთია და ეს რეალურად რამე ხდება ამ მხრივ. აბსოლუტურად გეთანხმებით და სტუდენტებთან დაკავშირებით მინდა აღნიშნო, რომ ჩვენთან რამდენიმე რაღაც პერიოდის წინ იყო ჩამოსული გერმანიის სააკრედიტაციო საბჭოს თავმჯდომარე და მან აღნიშნა, რომ ყველაზე ღირებული წევრებიო ჩვენი საბჭოსი არიანო სწორედ სტუდენტებიო. ჩვენთან არ არიან საბჭო ახლა არსებობს? საბჭო არის, დიახ, და ამ საბჭოში არის წარმომადგენელი, ესე ვთქვათ, სტუდენტური საზოგადოების, მაგრამ რაც შეეხება ექსპერტებს, აი როგორც ექსპერტები, სტუდენტები ჩვენ არ ყავს ჩართული აკრედიტაციის და ავტორიზაციის პროცესში. სტუდენტი ყავს ახლა ესეც და აღნიშნეს. ევროპული გამოცდილება სწორედ ესე იგი მოწმობს იმას, რომ ეს არის ძალიან სასარგებლო აი ამ პროცესის გაჯანსაღებისთვის და იმისთვის, რომ მართლაც ესე იგი საბოლოო ჯამში ჩვენ მივახციოთ მთავარ შედეგს და მთავარი შედეგი, როგორც აღნიშნეთ, არის სწორედ სტუდენტებზე ორიენტირებული უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებების ჩამოყალიბება, აი ამ მისნის მიღწევაში რასაკვირველია, სტუდენტებს შეუძლიათ ძალიან მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანონ და ჩვენ აუცილებლად ჩვენ ამაზე ვფიქრობთ და ჩვენ ამაზე ვმუშაობთ, რომ სტუდენტები ეს კონკრეტის იმიჯიც ამაღლებაც იქნება ნამდვილად. რასაკვირველია და რაც შეეხება ზოგადად იმიჯს, რაც ჩვენ საზოგადოებაში გსურს რომ დავიმკვიდროთ, რასაკვირველია, ეს არის სტუდენტების ინტერესების დამცველი სტრუქტურა, გვინდა ვიყოთ და გქონდეს ეს იმიჯი და გვინდა რომ სტუდენტები ესე აღგვიქვავდნენ ჩვენ, როგორც მათი ინტერესების და მათი უფლებების დამცველი დაწესებულება და ასევე ჩვენ ძალიან გვინდა რომ თვითონ საგანმანათლებლო დაწესებულებებს აღგვიქვავდნენ ჩვენ, როგორც მათ პარტნიორ ორგანიზაციას და არა როგორც ინკვიზიტორს და სადამსჯელო დაწესებულებებს. ცოტა ისე რომ ხო დამასწარი. ხო, იმიტომ რომ აი მუდმივად არის შიში, რა სამსახურის დაკარგვის და ბუნებრივიც არის, ახლა რაღაც როდესაც იხვეწება უფრო მოთხოვნა და უფრო მკაცრდება, ვთქვათ, მაშინ არის ხოლმე ასეთი სამწუხარო. გასაგებია, მაგრამ ჩვენ გვჯერა რომ უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებებს და ჩვენ გვაერთიანებს ერთი მიზანი. ჩვენ არ ვართ ბარიკადების სხვადასხვა მხარეს. ჩვენ გვაქვს საერთო ინტერესი და ეს ინტერესი არის ქვეყანაში უმაღლესი განათლების ხარისხის გაუმჯობესება. და აი ამ ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე ქვეყნისთვის სტრატეგიული მნიშვნელობის საქმეში ჩვენ გვინდა რომ ეს დაწესებულებები ჩვენ აღგვიქვავდნენ როგორც მათ მოკავშირეებს. ჩვენი ხედვით ჩვენ გვინდა აი ამ სივრცეში თავი დავიმკვიდროთ როგორც მაღალკვალიფიციური ღირებული საექსპერტო საკონსულტაციო ორგანო, რომელიც მართლა ღირებულ ეფექტურ და რეალურ დახმარებას აღმოუჩენს უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებებს ინსტიტუციური, პროგრამული და ასე შემდეგ განვითარების კუთხით. რადიოსმენელებს ჩვენი პირდაპირ ეთერის ტელეფონებს შევახსენებ 240-91-92 ან 240-92-92 განათლების ხარისხის განვითარების ეროვნული ცენტრის წარმომადგენელი ქალბატო ნინო რუხაძე გახლავთ მეგობრებო დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. ცის რა ძლიერი ფარხმალია ცოდნა და განათლება ის მეც სიმპტომებს მეც სინატრებს და აქ მეტის მდომასათა კილო კი არ არის საქებურია და თავმოსაწონებელი ილია ჭავჭავაძე რუნდებით ეთერში, ჩვენ ვადების შესახებ უკვე აღვნიშნეთ, მაგრამ კიდე ერთხელ გავიმეორო თუ შეიძლება და გარდა ამისა, აქ არის აკრედიტაციის ადმინისტრაციული წარმოების ვადაც, ხომ გაზდილი, კავტენინო, ესე იგი. აბსოლუტურად სწორი არის, წარმოების ვადები გაიზარდა ადრე მოქმედი ვადებით, სწორედ დღესაც მოქმედებს ეს ვადები, მაგრამ ნუ უკვე პრინციპში სექტემბერში შედის კანონი ძალაში და შესაბამისად უკვე შეიძლება ვთქვათ რომ იყოს
Zveli vadebi uka, xod vadebi uka gazdiliyari. Ez ham standart ebis parglebshi ikneba, ez vadebi. Ez moxta soredim sakanobdo chum. Ez arari standart ebis parglebshi. Ez tsalke, ertseti standartia. Ez ari sim sakanobdo chvilebebis shemadgeneli natsili, romelits 2016 tslis tebervalshi ganxortsielda da ai am chvilebebis shedegat dadginda akhali standartebi avtorizatsiis, dadginda vadebi. Ახალი ავტორიზაციის და აკრედიტაციის და დადგინდა მათ შორის ახალი წარმოების ვადები ავტორიზაციის და აკრედიტაციის. იგი როგორ გაიზარდა ეს წარმოების ვადა? წარმოები ვადები გაიზარდა, ესე იგი ადრე იყო სამთვიანი ვადა და ახალი ახალი ვადა არის 6-თვიანი ვადა. 6-თვიანი ვადა. აი რატომ გამოადგებათ ეს გაზრდა, ვთქვათ, ესეთ დამარტივად რო ვთქვამი, თვითონ რატომ არის კარგი მათთვის? კარგი არის ეს თვითონ პროცესისთვის. თვითონ პროცესის საფუძვლიანად წარმართვისთვის. მე რაღაცა ინტერიერში არესწრებოდა თუ როგორ. ეს ან რამისთვის გაიზარდა ეს ვადა? მიზანი არის მთავარი ის, რომ ესე იგი ეს პროცესი იყოს, ეს არ იყოს კიდე ერთხელ ვიმეორებ რაღაცა ფორმალური შემოწმება. რომ ეს იყოს მართლა საფუძვლიანი შემოწმება. და ექსპერტებს ჰქონდათ საკმარისი დრო იმისთვის, რომ შეისწავლონ დოკუმენტაცია და შეისწავლონ არა ზედაპირულად, არამედ სიღრმისეულად. გარდა ამისა, ესე იგი უკვე უშუალოდ ვიზიტის დროსაც, ესე იგი შესაძლებლობა მათ რო ქონდეთ უფრო ხარისხიანად გააკეთონ თავისი საქმე და ჩვენს რო უფრო ჩვენ თვითონაც უფრო ხარისხიანად დავგეგმოთ მთელი ეს პროცესი. სამთვიანი ვადა ამისთვის იყო რეალურად ძალიან ცოტა. ვადების გაზდით ეს პროცესი უფრო იქნება დალაგებული, უფრო კარგად ორგანიზებული, უფრო რაც ყველაზე მთავარი არის სიღრმისეული და საფუძვლიანი. კი ბატონო, აპელაციას რაც შეეხება დღევანდელი ვითარებით, მე მგონი არ არის ხო აპელაციის პროცესი. დღეს მდგომარეობით სააპელაციო ორგანო არ არსებობს, რაც არის ანუ განმარტოთ რა აპელაციაზე საუბარია. რაზე არის საუბარი? ესე იგი აი ამ შემოწმების შემდეგ, აბსოლუტურად სწორია, ამ შემოწმების შემდეგ უკვე დგება ავტორიზაციის საკითხი, ხო? უკვე ესე იგი მეორე საბჭო იღებს გადაწყვეტილებას ავტორიზაციის ან აკრედიტაციის მინიჭების ან არ მინიჭების შესახებ. იმ შემთხვევაში თუ საბჭო იღებს გადაწყვეტილებას, რომ საგანმანათლებლო დაწესებულებას არ მიანიჭოს ავტორიზაცია ან არ მიანიჭოს მის პროგრამას აკრედიტაცია, მაშინ დღეს ვითარებით ერთადერთი რაც შეუძლია გააკეთოს საგანმანათლებლო დაწესებულებას, ეს არის მიმართოს სასამართლოს. მაგრამ ეს არ არის საგანმანათლებლო დაწესებულებისთვის რეალური შედეგის მომტანი. რატო? იმიტომ რომ სასამართლო ამოწმებს კანონს და ამოწმებს რამდენად საბჭომ კანონიერად მიიღო გადაწყვეტილება. სასამართლო არ ეძიება შინაარსობრივ მხარეებს და არ ადგენს თუ შინაარსობრივად რამდენად სწორი იყო ის გადაწყვეტილება, რომ საგანმანათლებლო დაწესებულებას უარი ეთქვა ავტორიზაციაზე ან მის პროგრამას აკრედიტაციაზე. ამაში სასამართლო არ ჩადის ამ სიღრმეებში, ის უბრალოდ პროცედურულად ადგენს, რომ რამდენად კანონიერი იყო. პროცედურულად რამდენად კანონიერად ჩატარდა სხდომა და რამდენად კანონიერად იქნა მიღებული გადაწყვეტილება. ასე რომ რეალურად ესე იგი უმრავლეს შემთხვევებში ეს მთავრდება იმით საგანმანათლებლო დაწესებულებისთვის, რომ არავითარ შედეგი კი არავითარ შედეგს ამითი არიღებს. სააპელაციო სტრუქტურის შექმნით ჩვენ უკვე საგანმანათლებლო დაწესებულებებს ვაძლევთ რეალურ შესაძლებლობას, რომ ხელახლა არსებითად მოხდეს ეს მათი საქმის განხილვა. შინაარსობრივად მოხდეს მათი საქმის განხილვა და გადაწყვეტა იმისა, მართლაც სწორი იყო თუ არა ეს სააკრედიტაციო საბჭო, როდესაც ან ავტორიზაციის საბჭო რომ მიიღო გადაწყვეტილება უარის თქმის შესახებ ავტორიზაციაზე ან აკრედიტაციაზე. თუ სააპელაციო ორგანო ჩათვლის, რომ ადგილი ჰქონდა შინაარსობრივ ხარვეზებს, და რომ შინაარსობრივად შეიძლება არასწორი გადაწყვეტილება მიიღო,
მის თქვენგომ ინსტანციას. Ამ შემთხვევაში ის საქმეს ხელახალი განხილვისთვის, ესე ვთქვათ, უბრუნებს ავტორიზაციის ან აკრედიტაციის საბჭოს და ის ხელახლა განიხილავს ამ საქმეს და ხელახლა იმსჯელებს იმ საკითხზე, მიანიჭოს თუ არ მიანიჭოს დაწესებულებას ავტორიზაცია ან აკრედიტაცია. ესე უკვე შეიქმნა ეს საბჭო, ხო? ეს საბჭო უნდა ჩამოყალიბდეს, მაგრამ უკვე კანონში შევიდა შესაბამისი ცვლილებები. Და ეს ორგანო აუცილებლად შეიქმნება. Და გარდა ამისა, ალბათ სასამართლო სისტემასაც განტვირთავს ერთი მხრივ, იმიტომ რომ ძალიან ხშირად მე მგონი არის ხოლმე ხო ესეთ შემთხვევებიც, როდესაც შეაქვს სასამართლოში განაცხადი, თქვათ, უკმაყოფილი ამოთქვამენ უკმაყოფილი. Ეს საქმეც მაგაშია, რომ აი ამ საკითხებზე, აი ამ საბჭოს გადაწყვეტილებებზე არა, იქიდან გამომდინარე, რომ ისინი რომ ეს მათთვის სავარაუდოდ არაფრით არ დამთავრდება, იმიტომ რომ ვერ მიიღებს სასამართლო, უბრალოდ არ აქვს სასამართლოს კომპეტენცია, რომ მიიღოს ისეთი გადაწყვეტილება, რომელიც მათთვის იქნება სასურველი. აქედან გამომდინარე, ამ საბჭოს გადაწყვეტილებებზე ბევრი დავების წარმოება არ ხდება. მაგრამ აი რაც შეეხება სააპელაციო ორგანოს შექმნის შემთხვევაში, მე ვფიქრობ, რომ კი აი უკვე ჩვენი სააპელაციო ორგანო, ну ჩვენი ვგულისხმობ, ესე იგი პრინციპში ეს იქნება აბსოლუტურად დამოუკიდებელი ორგანო ცენტრისგან, განათლების ხარისხის განვითარების ეროვნული ცენტრისგან, მაგრამ ну მაინც იქნება ჩვენზე მომაგრებული ეს ორგანო, მე ვფიქრობ, იქ უკვე ძალიან ინტენსიური მუშაობა იქნება. ძალიან კარგი, ესე იგი თქვენ ხვდებით, კვლავ ხვდებით უმაღლესი სასწავლებლების წარმომადგენლებს, ალბათ პერსონალსაც, ალბათ გასაკვირველი. მათ აქვთ ხოლმე ალბათ გარკვეული შეკითხვები და მე მინდა რომ ჩვენთანაც დარეკონ ხოლმე და თუ კი სურვილი აქვთ კიდევ მოგიწვიოთ და აუცილებლად ალბათ საჭირო თვითონ სტანდარტების დანერგვა როცა დაიწყება, მაშინაც აუცილებელი ალბათ თქვენი მობრძანება. ძალიან დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ დღეს სტუდიაში მოსვლისთვის. შევახსენებ რადიო მსმენელებს, რომ დღეს ჩვენი სტუმარი, მეგობრებო, გახდათ განათლების ხარისხის განვითარების ეროვნული ცენტრის წარმომადგენელი ექსპერტი, ქალბატონი ნინო რუხაძე. მე ჟურნალისტი ნინო დაცკიშვილი მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. დიდი მადლობა. ისევ განათლების საკითხებზე.